ამერიკის ცელჩი საქართველოსი და საქართველოს კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტრო წარმოგიდგენთ. მოგზაური ნოტები უკვე საქართველოსია. სოფლიოს საუკეთესო ახალგაზრდა მუსიკოსები კლასიკური მუსიკის ყველაზე პრესტიჟულ ფესტივალზე თბილისში. არ გამოტოვოთ სიმფონიური მუსიკის სამი დაუვიწყარი საღამო. 12 აგვისტო, 20 საათი და 30 წუთი, კიიტო საუნდ ბიჩი, კუსტვა. 13 აგვისტო, 19 საათი, TBC გალერეა. 15 აგვისტო, 20 საათი, ივანე ჯავახიშვილის სახელმწიფო უნივერსიტეტის პირველი კორპუსი. დამატებითი ინფორმაციისათვის სიხილეთ ვებგვერდი travelingnotes.org. საინფორმაციო მხარდამჭერი პირველია.